მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენ გადაცემისტ უმარია მარიამ მახტაგიშვილი, რომელიც უკვე ერთ-ერთი წარმატებული კურსდამთავრებულია. სკოლაში აქტიურად იყო ჩართული არაერთ პროექტში, დღეს კი სწავლის საზღვარგარეთ განაგრძობს. მე თაკომილორა ვარ და ეს ჩვენი რუბრიკა წარმატებული მეკვადამთავრებულია. გვიანბეთ თქვენ შესახებ. გამარჯობა, მე ვარ მარიამ მახტაგიშვილი, დაამთავრე იდავეკოს სახელობის სკოლა, შემდეგ ვსწავლობდი თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში და პარალელურად ვიყავი მენტორი ჩვენ სკოლაში ახალგაზრდა ნატურალისტთა ტურნირის და ახლა უკვე ვსწავლობ ბუდაპეშტში, სემელვაისის უნივერსიტეტში ზოგადი მედიცინის ფაკულტეტზე. ჩვენი სკოლა თქვენი ერთ-ერთი უპირატესობა. რომ ჩვენმა სკოლამ გულწრფელად დიდი როლი ითამაშა ჩემს კარიერაში და წარმატებაში, იმ კუთხით, რომ გამიღო კარი და დამანახა საკუთარი თავი, რომელის სფეროები მისიდავდა და შემდეგ უკვე იმის შესაძლებლობა მომცა, რომ იმ კონკრეტული მიმართულებით მიიღო სასკოლო განათლებაზე უფრო ფართო ცოდნა. იმიტომ რომ, როგორც მოიხსენებათ, გვაქვს სხვადასხვა საოლიმპიადო წრეები და სტანდარტები, რომლებიც მართლა ამაზე არის ორიენტირებული. შემდეგ, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი გადმოსახედიდან, არის ის, რომ ეროვნულ განვითარებაში გვეხმარება, იმიტომ რომ სკოლა არ არის მარტო იმის გარანტი, წარმატებით რო ჩავაბარებთ უნივერსიტეტში, იმიტომ რომ გარდა ამისა არის სოციალური ცხოვრება და თუნდაც კარიერა, რომელშიც ერთ-ერთ გადამწყვეტ როლს თამაშობს საკუთარი თავის სწორად დამკვიდრება, კრიტიკული აზროვნება, პოზიციის სწორად დაცვა და ასე შემდეგ. ამიტომ ამ კუთხითაც მნიშვნელოვანია და აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ სკოლა ვეკოა იყო გარკვეულწილად შემთთვის უპირატესობა უკვე მომავალში. ყოლია თუ არა მისაბაძი მაგალითი? ერთი კონკრეტული ადამიანის გახსენება, როგორც მისაბაძი პიროვნების, ჩემთვის რთული არის, იმიტომ რომ ვცდილობ ყველა ადამიანში დავინახო ნათელი წერტილი და ის თვისებები, რომელიც მისაღები იქნება ჩემთვის და რომელიც მაქცევს უფრო კარგ ადამიანად, როგორც ზოგადად ჩვეულებრივ სოციალურ ცხოვრებაში, ასევე ჩემ მიმართულებით, ჩემს პროფესიაში. ამიტომ, ხო, ალბათ ყველა ადამიანი გარკვეულწილად. რამე ახალის ისტორიას თუ გაიხსენებთ, რომელიც სკოლის სწავლის პერიოდში გადაგხდა? ახალის მომენტი, ახალის ისტორიები, რაც მახსენდება, ისევ და ისევ დაკავშირებული არის უფრო მეტად ტურნირთან, სატურნირო სამზადისთან, რაღაცების დაორგანიზებასთან, იმიტომ რომ არის სანაკრებო შეჯიბრი, ნაკრებში ვიყავით 6 წევრი და როდესაც ერთად იხილავთ რაღაცებს, ერთად აორგანიზებთ, ერთად დადიხართ, მართლა ძალიან მოგონებასთან არის დაკავშირებული, მით უმეტეს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ გვჭირდებოდა სხვადასხვა ექსპერიმენტების ჩატარება და ექსპერიმენტების ჩატარება კიდე თავის მხრივ გულისხმობს ისეთ ისტორიებს, მაგალითად ფეილები, რაღაცა ისე არ გამოვიდა როგორც მინდოდა და მე იქიდან მოფიქრება, როგორ შეიძლება ეს გამოვასწოროთ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს თვითონ ეს სამზადისი არის ალბათ ყველაზე მხიარული და დასამახსოვრებელი ჩემთვის, რაც მართლა მთელი ცხოვრების განმავლობაში მე მახსოვრება. ასე უჩიოთ ვეკლას სკოლის მოსწავლეებს. პირველ რიგში მათ ურჩევ, რომ გამოიყენო ყველანაირი შესაძლებლობა, შანსი, რომელსაც შესთავაზებს სკოლა, იმიტომ რომ ეს აქტივობები, რაც არის ოლიმპიადები, ტურნირები, სხვადასხვა აქტივობები, ყველაფერი ძალიან დიდ გამოცდილებას გვაძლევს, არამხოლოდ განათლების კუთხით, არამედ ზოგადად ეს ყველაფერი ჩვენს მომავალზე ძალიან კარგად აისახება და მით უმეტეს საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელება თუ გვინდა, კარგ აპლიკანტადაც გვაქცევს. და ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ვიპოვოთ საკუთარ თავში მოტივაცია, იმიტომ რომ არის რაღაც საკითხები, რასაც სკოლას არ აქვს მარტო გავლენა. ჩვენ აქტიურობა არის ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი იმასში, თუ
სკოლის დამთავრების შემდეგ ვინ ვიქნებით, როგორ ვიქნებით და როგორ გავაგრძელებთ დასახულ მისნისთვის სვლას. ამიტომ ეს ორი პუნქტი არის, ასე ვთქვათ, ჩემი აზრით მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი. ამიტომ ყველა წარმატებები ამ დასახული მისნების მიღწევისათვის.